ლილო მოლის ტერიტორიაზე გაჩენილი ხანძარი ლოკალიზებულია. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციით ცეცხლის გავრცელების საფრთხე მოხსნელია. ამ დროისთვის ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. ადგილზე ძლიერი დაკვავიანება იყო. ხანძარი 2 სართულიან შენობაში გაჩნდა, სადაც სასაწყობე და კომერციული მაღაზიებია განთავსებული. ცეცხლი 5000 კვადრატულ მეტრზე გავრცელდა. ხანძრის ქონების ქრობის სამუშაოებში ჩართული იყო ათობით ტექნიკა და ცოცხალი ძალა. დაახლოებით 15 საათზე შემოვიდა შეტყობინება 112-დან ხანძრის შესახებ. ამ დროისთვის ლილოს ბაზრობაზე დამწვარია დაახლოებით 5000 კვადრატული მეტრი, როგორც სასაწყობე ფართი, ასევე მაღაზიები. 120-ზე მეტი მეხანძრე მაშვენია მობილიზებული, 22 ერთეული სახანძრო ავტოცისტერნა. 4 წუთში იყო პირველი ეკიპაჟები მოსული ხანძრის კერაზე, რამაც მოგვცა საშუალება, რომ ხანძრის გავრცელება არ მომხდარიყო. ამ დროისთვის ხანძარი ლოკალიზებულია, საბედნიეროდ დაშავებული არავინ არ არის და მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები. ნაძვისხეები იყო, სათამაშოები იყო ნაძვისხის და პილოტექნიკა იყო, საწყობი მაღაზია იყო და დაბლოკი და საწყობები, ფეხსაცმელები და 1000 რაღაცეები საწყობები. მეორე სართულზე ნაძვისხეებს მოეკიდა და მე იქიდან გადავიდა ეთყობა. სწრაფად აალდა და იქიდან დაიწყეს ჩაქრობა, რომ იქიდან არ გადავიდეს რიგებისკენ, თორემ მთლად დაიღუპება ლილო. ყველა დაზღვეულია, ყველა იხდის დაზღვევის საფასურს. ჩვენი მაღაზიებიც აქ არის 7 სპილო არის, ერთი ეს ვიცი და მოდული შენობას ვეძახით და მეც ვერაფერს ვერ გეტყვი. თურქული მაღაზიები იყო, ჩანთების მაღაზიები, საწყობი რო არის თავისთავად ახლა ისეთი საქონელია, რომ ადვილად აალებადი და ეთყობა მაგიტომ. ხვალ გახდება ცნობილი აღიარებენ თუ არა საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის წევრების უფლებამოსილებას ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე. დისკუსიის მონაწილეებმა გადაწყვეტილება უნდა მიიღონ საკითხის ზამთრის სესიის გახსნაზე ევროპის სახალხო პარტიის წარმომადგენლებმა დააყენეს, რასაც იმძღოდა სტრასბურგში რამოდენიმე კვირის წინ შესაბამისი წერილის გაგზავნა. საკუთარ პოზიციებსა და არგუმენტებზე დისკუსიებს მართავენ სტრასბურგში მყოფი მმართველი გუნდის წევრები. სტრასბურგში იმყოფებიან ასევე ოპოზიციისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. ქართული ოცნება ოპონენტების ქმედებებს ანტიქართულს უწოდებს და იმედი აქვს, რომ საპარლამენტო ასამბლეა ინიციატივას არ გაიზიარებს. იქნება არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, მაგრამ ვიცი, რომ ორი ვერსია განიხილება, ეს ინფორმაცია გვაქვს. ერთი ვერსია არის ის, რომ შეუჩერდეს ივანიშვილის დელეგაცია საერთოდ არ მიენიჭოს ესე გაწოდებული credentials, ან უფლებამოსილება არ აღიარონ. მეორე ვერსია არის, რომ აღიარონ გარკვეული ვადით და გარკვეული პირობებით. ამიტომ რადგანაც მე ვხვდები, ახლა მონიტორინგის კომიტეტზე სწორედ ამაზე არის დისკუსია, რომელი ვერსია და თუ ვთქვათ, მაინც აღიარებაზე წავიდა, ამ შემთხვევაში რა პირობები შეიძლება ჩაიდოს, რა ვადები და ასე შემდეგ. ჩვენი პოზიცია იქნება ის, რომ პირობები თუ ეგ მოხდა, პირობები შეიძლება იყოს ხოლმე ორი, ეს არის პოლიტიკურების გათავისუფლება, ერთი და მეორეც არის ახალი არჩევნების სხვა პირობები, არც ჩვენ და არც არავის საქართველოში არ არის. დღეს ჩვენი პარტია კონკრეტულად აკითხავს, რომ ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით იყო ძალიან ობიექტური შეფასებები, იმიტომ რომ ეს არის ეროვნული ინტერესი, ეს არის სახელმწიფო ინტერესი, ეს არის ფუნდამენტური პრინციპი საქართველოს ვთქვათ შემოერთების ევროსაბჭოში და საპარლამენტო ასამბლეის ესეთი ფუნდამენტური პრინციპი. ან ჩვენ ვივრჯით ადამიანის უფლებებისთვის, სახელმწიფო ინტერესებისთვის და რასაც აკეთებს ხელისუფლება არის სამწუხაროდ ეროვნული ინტერესების ღალატი, რომელიც არა მხოლოდ აკოფნით, არამედ ყველა იმ პროცესით, რომელიც ამ რამდენიმე წლის განმავლობაში განახორციელეს, როდესაც მოშალეს ქვეყნის დემოკრატიული განვითარება. მე დავწერე საზოგადოებას შევახსენე, რომ სანამ გადაწყვეტილებას გამოიტანენ, აუცილებლად გაითვალისწინონ ის გარემოება, რომ საქართველოს დღესდღეობით არის ოკუპირებული ქვეყანა. ჩვენ ხელისუფლებას ბრალს დებენ, რომ ჩვენ ვართ რუსეთის მოკავშირე ასე ვთქვათ, ხელისუფლება, ვატარებთ რუსულ პოლიტიკას და არ გვინდა ევროპა და მივიწევთ რუსეთისაკენ. ეს არის ძირითადი ბრალდებები, რაც მათგან ჟღერდება და სწორედ ეს არის სახელმწიფო, რომელსაც არ აქვს დიპლომატიური ურთიერთობა რუსეთთან და ეს არის სახელმწიფო, რომელიც დღემდე იბრძვის აი ამ რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ და მოგებული აქვს სამი საერთაშორისო სასამართლოში პროცესი რუსეთის წინააღმდეგ. საკომიტეტო მუშაობა გაგრძელდება და ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ დამატებითი არგუმენტები და ფაქტები წარვადგინოთ და პარალელურად ვაწარმოოთ მოლაპარაკებები როგორც პოლიტიკურ ჯგუფებთან, ასევე სხვადასხვა დელეგაციებთან შესაბამისად საბოლოო დასკვნითი ანგარიში ასამბლეას 4 შაბათს წარედგინება, რომელსაც მოყვება შესაბამისი დებატები, რაშიც ჩვენც აქტიურად მივიღებთ მონაწილეობას და ამ
ამის შემდეგ საკითხი დადგება კენჭისყრაზე. საზოგადოებამ ძალიან კარგად უნდა იცოდეს იმის თაობაზე, რომ საქართველოს ყოველთვის იყო და არის ერთ-ერთი გამორჩეული აქტიური წევრი ევროპის საბჭოში და კონკრეტულად ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში. ევროპულმა საბჭომ ქართველი დიპლომატებისა და ოფიციალური პირებისთვის სუვიზო მიმოსვლის შეჩერების გადაწყვეტილება მიიღო. გადაწყვეტილება ევროპელმა ლიდერებმა ბრიუსელში საგარეო საქმეთა მინისტრების ხდომაზე მიიღეს. ეს არის პირველ რიგში ის, რომ ევროსაბჭო ადეკვატურად აფასებს იმ მდგომარეობას, რომელიც ოცნების პირობებში დადგა ჩვენს ქვეყანაში, აცნობიერებს ასევე იმასაც, რომ ეს არის ოცნების პასუხისმგებლობა, ის რომ საქართველოს შესულია არაკონსტიტუციურ ჩიხში და პოლიტიკურ პროცესში. ძალიან მნიშვნელოვანია ის შეხვედრები, რომლებიც დღესდღეობით მიმდინარეობს ევროსაბჭოში და ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ 26 წლიანი ჩვენი წევრობის შემდეგ პირველად დადგა ეს საკითხი დღის წესრიგში და ეს არის ძალიან მწვავე შეფასება, ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. გასაგებია, რომ ეს არის პირველი ნაბიჯი, პირველი და ზოგადი ზომა იმ ხალხის მიმართ, რომელიც ემსახურება რეპრესიებს და საქართველოში დიქტატურის ჩამოყალიბებას. გასაგებია, რომ ევროკომისია ხიდს არ წვავს საქართველოს სახელმწიფოსთან, ეს არის პირველი ნაბიჯი, გამაფრთხილებელი ყვითელი ფერი შუქნიშანზე. იმისთვის, რომ ეს ხალხი გადაწყვეტილების მიმღებები გონს მოეგონ და ქართველი ხალხის სასარგებლო პოლიტიკა შეიმუშავა. მე მინდა შევახსენო ბრიუსელში მოკალათებულ ზოგიერთ თანამდებობის პირს, რომელიც უსამართლოდ ებრძვის ისევ საქართველოს სახელმწიფოს, რომ დღეს შეიცვალა აბსოლუტურად მსოფლიო. ის რა არგუმენტების საფუძველზეც თქვენ გაქვთ გადაწყვეტილი, რომ ამ შემთხვევაში თუნდაც დიპლომატიურ პასპორტებთან დაკავშირებით რაღაც შეზღუდვები დააწესოთ, ნიშნავს იმას, რომ LGBT კანონის მიღებასთან დაკავშირებით და გამჭვირვალობის კანონის მიღებასთან დაკავშირებით იგივე დღევანდელ ამერიკის ადმინისტრაციას უნდა შეუზღუდოთ მაშინ არა მარტო დიპლომატიური პასპორტები, არამედ გარკვეული შეზღუდვები დააწესოთ. ეს არის რაღაცა სიმბოლური ჟესტი გარე აქტორების მხრიდან იმისთვის, რომ რაღაცა ტიპის ჟანგბადი მიაწოდონ ოპოზიციას, რომელსაც პულსი არ ესინჯება. LGBT პროპაგანდა, რომ მთელი მსოფლიოს გამოწვევა არის, ამას მარტო ჩვენ არ ვამბობთ, რომ ბატონმა ტრამპმა დაიკავა თუ არა პრეზიდენტის პოსტი, პირველივე განკარგულება მისი მხრიდან რაც იყო, არის რომ კონსტიტუციის დონეზე აისახა უკვე რომ არსებობს ორი სქესი. მეორე კანონპროექტი, რასაც ჩვენ ესე გვიწუნებენ, არის გამჭვირვალობის ქართული კანონი, რომელიც მოითხოვს მხოლოდ ერთ რაღაცას, ეს არის რომ NGO სექტორმა მოახდინოს დეკლარირება რა ჩაერიცხა და საიდან ჩაერიცხა, ხო? და თუ შავი ფული არ ტრიალებს, მაგ შემთხვევაში ვის უნდა კონდეს ამ კანონთან დაკავშირებით რაიმე ტიპის ან შეკითხვა, ან პრობლემა. ევროკავშირის გადაწყვეტილება სოციალურ ქსელში გამოეხმაურა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ. შეგახსენებთ, რომ დიპლომატიურ პასპორტებზე ვიზების გაცემის გამარტივების შეთანხმება სააკაშვილის რეჟიმის ოფიციალური პირებისთვის 2010 წელს გამოეწერა ხელი. შეგახსენებთ, რომ დიპლომატიურ პასპორტებზე ვიზების გაცემის გამარტივების შეთანხმება სააკაშვილის რეჟიმის ოფიციალური პირებისთვის 2010 წელს მოეწერა ხელი. ეს ის დროა, როცა უკვე მოხდა სანდრო გირგვლიანის, ბუტარო ბაქიძის და ზურაბ ვაზაგაშვილის გამოუძიებელი მკვლელობები. ზურაბ ბადეიშვილის ორგანიზებით მფლობელებისთვის რუსთავიორის და იმედის წარქმევა. ეს ის ზებნილი ადეიშვილია, რომელსაც ჩარჩა ბრიუსელის ჩინოვნიკები ზუსტად იმ ოთახებში მასპინძლობდნენ, სადაც დღეს ეს გადაწყვეტილება მიიღეს. ციხეში პატიმრების წამების სისტემის საბოლოო ჩამოყალიბება, რომელსაც ბრიუსელი არ იმჩნევდა და რომელსაც მოგვიანებით სტრასბურგის სასამართლო სისტემურ წამებას უწოდებს. 2008 წლის საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნების გაყალბება, ბიზნესის სრულად მოქცევა რეჟიმის რეკეტის ქვეშ და ასე შემდეგ, სხვა მრავალი. ამ მაყურებელია ავტოკრატიის შემქმნელები და არაჩვეულებრივი მოქალაქეები დააჯილდოვა მაშინ ბრიუსელმა ვიზო მიმოსვლით. მოქალაქეებისთვის ვიზო მიმოსვლას კიდევ 7 წელი და ქართული ოცნების მიერ რეჟიმის დამარცხება დასჭირდა. ამიტომ ბრიუსელის ბრალდება დემოკრატიის ფეხქვეშ გასვლასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, სრულ და ფარისევლურია, თუმცა იქ სადაც ავტორიტარული რეჟიმის შექმნელი სააკაშვილის ციხიდან გათავისუფლებას ითხოვენ, ესეც გასაკვირი არაა, წერს შალო პაპუაშვილი. ჩვეულებრივი ცდილობა რომ დასაჯონ ქართული ხალხის ხელისუფლება იმის გამო, რომ ქართული ხალხი არ დადის სხვის ჭკუაზე. ეს ერთი. მეორე,
დიპლომატი პასპორტებთან დაკავშირებით უვიზო მიმოსვლის საკითხი მოწესრიგებულია საერთაშორისო შეთანხმებით ევროკავშირსა და საქართველოს შორის, რომელიც 2010 წელს არის დადებული. იქ პირდაპირ არის გაწერილი პროცედურები თუ რა შემთხვევაში შეიძლება რომელიმე მხარე ევროკავშირმა ამ შემთხვევაში შეაჩეროს ესათვის მოქმედება. თქვენ თუ შეხედავთ, აქ არის სულ სამი შემთხვევა. ერთი ეს გახლავთ ჯანდაცვის საკითხები, ანუ თუ რაღაც პანდემია ან ასეთ საკითხი არის ამ დროს შეჩერება. მეორე ეს გახლავთ უსაფრთხოების საკითხები ევროკავშირში შიგნით და მესამე ეს გახლავთ რაღაცა ბოროტად გამოყენება ამ ასე ვთქვათ პროცედურებისა. არც ერთი ასეთი შემთხვევასთან საქმე არ გვაქვს, როდესაც საუბრობენ რაღაც კანონებს. ამიტომ ცოტა საეჭვო არის სამართლებრივი არგუმენტაცია, რაც ჯერ არ გვინახავს სხვათა შორის, თუ რას დააფუძნეს ეს გადაწყვეტილება. საქართველოს მოქალაქეები ჩვეულებრივად ვიზას ვიღებდით, მაშინ როდესაც მიხეილ სააკაშვილის რეჟიმისთვის 2010 წელს უვიზო მიმოსვლა დააწესეს. და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ქართულმა ოცნებამ დაამარცხა ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი, აი 7 წლის თავზე და ქართული ოცნების ცდილობის შედეგად ქართულ ხალხსაც გამოიღო ეს წყალობა ბრიუსელმა. ამიტომ ახლა საუბარი იმაზე თითქოს დემოკრატიული უკუსვა თუ დემოკრატია და ასე შემდეგ არის მათი განსაზღვრა, ეს რა თქმა უნდა არის ფარისევლობა. შალვა პაპუაშვილმა უნგრეთში ვიზიტი დაასრულა. დღეს გაიმართა შეხვედრა უნგრეთის პრეზიდენტთან. მანამდე ქართული ოცნების წარმომადგენლები შეხვდნენ უნგრეთის ეროვნული ასამბლეის თავმჯდომარესა და უნგრეთის პრემიერ-მინისტრ ვიქტორ ორბანს. ქართული ოცნების წევრები ორბანთან შეხვედრას უმნიშვნელოვანეს უწოდებენ. დროა ბრიუსელში ბიუროკრატებმა და სოროსის ქსელმა საქართველოს მთავრობაზე თავდასხმა შეწყვიტონ. საქართველოს სუვერენიტეტისთვის მათ ბრძოლაში პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილს ჩემი მხარდაჭერა გამოუცხადებ, დაწერა ვიქტორ ორბანმა სოციალურ ქსელში. მივიღეთ კიდევ ერთხელ სრული მხარდაჭერა უნგრეთის ხელისუფლების მხრიდან ჩვენს გზაზე ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესის სახით. მივიღეთ მხარდაჭერა, რომ საქართველოს მიმართ მიდგომა უნდა იყოს სამართლიანი, ფაქტებზე და შედეგებზე დაფუძნებული და ამ მხრივ უნგრეთი იქნება ამ მიდგომის მხარდამჭერი სწორედ ნაცვლად იმ პოლიტიზირებული მიდგომისა, რომელიც ზოგიერთ პოლიტიკურ ჯგუფს ახასიათებს და მათ შორის ზოგიერთი ქვეყნის წარმომადგენლებს ახასიათებს, როდესაც ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი აქციეს პოლიტიკურ იარაღად საკუთარი პოლიტიკური დღისწესრიგის ქართველებისთვის თავზე მოსახვევად. მათ შორის ვისაუბრეთ ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესის იმ ასპექტებზე, თუ როგორ წარიმართოს ეს პროცესი ისე, რომ ამითი რაც შეიძლება მეტი სარგებელი ნახოს ქართველმა ხალხმა ერთის მხრივ და თავიდან ავაცილოთ ზიანი, რომელიც შეიძლება ზოგმა ნაჩქარევმა გადაწყვეტილებამ მოუტანოს ამა თუ იმ სექტორს თუ ამა თუ იმ ჯგუფს საზოგადოების. ასე რომ მიხარია, რომ ნამდვილი მეგობრობა, ნამდვილი ევროპულობა ვიგრძენით უნგრეთის დედაქალაქში. ეს არის ზუსტად ის ევროპული ღირებულება, რომელიც ჩვენ ქართველებს და უნგრელებს გვესმის და რომელსაც ჩვენ ვიზიარებთ. საქართველოში განვითარებულ მოვლენებს ევროკავშირი ყურადღებით აკვირდება, აცხადებს საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი კაია კალასი. მისი თქმით, შედგა მსჯელობა იმის შესახებ, თუ რა შეუძლიათ გააკეთონ იმისთვის, რომ მთავრობას გაუგზავნონ სიგნალი, რომ ეს ევროპული კურსის კუთხით სწორი მიმართულება არ არის. კაია კალას კითხვა დაუსვეს ჟურნალისტ მზია ამახლობელის შესახებ, ასევე დიპლომატიური პასპორტის მქონე პირებისთვის უვიზო მიმოსვლის შეჩერების გადაწყვეტილებაზეც. 16 days and she's on a that means negotiating and the media that you're representing. რა თქმა უნდა, ჩვენ საქართველოში განვითარებულ მოვლენებს ყურადღებით ვაკვირდებით და ამას დიდი შეშფოთებით ვუყურებთ. ამიტომაც ვიმსჯელეთ დღეს ამის შესახებ. რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რათა საქართველოს მთავრობას გავუგზავნოთ სიგნალი, რომ ეს ევროპული კურსის კუთხით სწორი მიმართულება არ არის და არის რაღაცეები, რაც შეგვიძლია კიდევ განვიხილოთ. რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებას, ეს გადაწყვეტილება წევრმა ქვეყნებმა მიიღეს და ახლა წევრმა ქვეყნებმა შიდა წესებში ეს თავად უნდა დანერგონ. ამ კუთხით ევროპა ასე მუშაობს.
ჩვენი მიზანი იყო იმ პირების დასჯა, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან რეპრესიებზე, დაშინებაზე, მიმდინარე ძალადობაზე. სწორედ ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დიპლომატიური სამსახურეობრივი პასპორტების მფლობელებს მოუწევთ ვიზის აღება ევროკავშირში მგზავრობისას. ამის შესახებ საქართველოში ევროკავშირის ელჩმა ჰაվել ჰერჩინსკიმ ჟურნალისტებს განუცხადა. მისი თქმით, საქართველოს დემოკრატიული უკუსლა, რომელიც უკვე რამოდენიმე თვეა გრძელდება, ევროკავშირის მხრიდან რეაგირების გარეშე ვერ დარჩებოდა. საქართველოს დემოკრატიული უკუსლა, რომელიც უკვე რამდენიმე თვეა გრძელდება, ჩვენი რეაგირების გარეშე ვერ დარჩებოდა. გუშინ ევროკავშირმა გადაწყვიტა შემოიღოს შეზღუდვები საქართველოს დიპლომატიური და სამსახურებრივი პასპორტების მფლობელთათვის. ასე რომ ხელისუფლების წარმომადგენლებს ახლა მოუწევთ ვიზის აღება იმ შემთხვევაში, თუ სურთ ევროკავშირში გამგზავრება დიპლომატიური ან სამსახურებრივი პასპორტების გამოყენებით. როგორც ვთქვით, ჩვენი მიზანი არ არის ქართველი ხალხის დასჯა, რომლებიც ქუჩაში დგანან და დემოკრატიულ ევროპულ საქართველოს მოითხოვენ. ჩვენი მიზანი იყო დასჯა იმ პირების, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან რეპრესიებზე, ვინც პასუხისმგებელია დაშინებაზე, ვინც პასუხისმგებელია მიმდინარე ძალადობაზე. სწორედ ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დიპლომატიური და სამსახურებრივი პასპორტების მფლობელებს მოუწევთ ვიზის აღება ევროკავშირში მგზავრობისას. საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირ ეთერში კი დებატები გაიმართა. ყველაფერი იზომება გადადგმული ნაბიჯებით. დღესად ვარ, ჩვენ როგორ ვიქცევით? ჩვენ რა ბრძოლაში ვარ და თქვენ რა ბრძოლაში ხართ? ბრძოლოს უბრალოდ როდის გააკრიტიკეთ ან რა ნაბიჯი გადადგმი რეჟიმის დასასუსტებელი. რეჟიმის მთავარი დასაყრდენი ხარ. გიზის ხელმასე, გიზის ადამიანი, რომელიც მე მეუბნება, მე ან იმ კოალიციას ეუბნება, რომელსაც უკანასკნელ თვენახევრის განმავლობაში 50 ადამიანი ყავს დევნილი სხვადასხვა სისხლითა და ადმინისტრაციული წესი. და ნაცნობები და ნაბიჯები და ხალხს ღალატობ ეს ორი პატიმარი ყავს და 48 ადამიანი აკრიტიკებ ტელეკომპანიებს ტელეკომპანიებს თავარ აკრიტიკებ ამის ყველას ვინც გიუძვის ალბათ როგორც ძალიან სამწუხარო ლევან იოსელიანზე რომელიც შეპოლიტიკურად აკრიტიკე კალანდარიშვილი ხმას არიდეს როდესაც მე მეუბნები რომ ბიზნეს თამაშო გვერდით რომ ამა ჩემი და დედა ჩემი და ჩემი და მეუღლე მიდას და ოჯახის წევრები მათაც გულისხმობ. ეს დუარესი თუ ხალხი ამაზე დიდი შეურაცხყოფა არ იარსებენ და ჩემთვის რო არ ვიცოდე ვიხარ. ეს უბრალოდ მიიოლებს მე გადაწყვეტილების მიღებას ვარზე თვალებში გიყურო და კიდევ ერთხელ დააბრუნდე რომ შენს უტიფრობას არა აქვს საზღვარი. ლევან იოსელიანი კაი შეიძლება ვიღაცამ ჩათვალოს ჩვენი შეცდომა, მაგრამ ხათუნა სამიძე თქვენს ათეულში არისო? არა, მე რატომ მინდა ხათუნას არ გვესაუბრია. არა, ნუ ზოგადად აი ხო შეიძლება ნანობს ის პოზიცია დაუფიქსირებია იაკო, ნანობს და მისი ნანობს, კი ნამდვილად. და რა ამერე? არა, მოდით ეს ადამიანი ნანობს, აი მაინტერესებს. ლევან იოსელიანს ხარი რომ არა, არ ნანობს. აჰა, ეს განსხვავება შენსა მადლობა გმეს და ვიცოდი ასე ხათუნა სამიძე შორის. მე შესაძლოა ბიზნესზე ფული არ ამიეთე, იცი რა შეგასხვავება? მოსყიდული არ ვარ და ოპოზიციას შენ შეიძლება არ იცი, შეიძლება სხვის ფულს ხარ და მაგრამ გამოიხატება. რა გამოიხატება? აბა საიდან ხომ გამოიხატება? ფული საიდან ქვეყანაში? შენი რა საქმეა? 10 მილიონი საიდან? როგორ საქმეა? შეურაცხყოფას აყენებ აი ამ გაყალბებული არჩევნების პირობებშიც კი 140.000 არა, მე შეურაცხყოფას ვაყენებ თქვენ პარტიას. ხო, რომელიც არის თავარი დასაყრდენი და აკრიტიკებს. დასაყრდენი ქართული ოცნება, თავისი აი ამ მიაყვარი, გაზეთის მასკი არ უსწორებს. ყუილების მიაყვარი არის ცნობს კრიზისი. თავარი ინსტრუმენტი ჩახშო აზრი. საერთაშორისო იზოლაციაში ყოფნას არის შენი არანაირი განსხვავება შენსა და შეიძლება მართლა რა საკეთე? ხუთა ნორმალური, ხუთა ბიჭო ნორმალური არ გაგიყო. რა ხუთი 90% ლაბარაკობ, მართლა ნორმალური. ის არ უნდა ისაუბრო, მე რომ მკითხო. რა არ უნდა ვისაუბრო, ლაბარაკობ. რატომ ნორმალური, საკონია, თავი. ვაფშე ტიპი, რომელსაც აი ეს უნარია, რაც შენ ახლა აი აქ აჩვენე, აი ამას ეძახიან პოლიტიკოსებს, რაღაცას ბოდავ, თუ ვითომ ხალხთან დადიხარ. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ყველაზე მსხვილი ინვესტიცია 6 მილიარდიანი ინვესტიციის განხორციელებაზე შეთანხმებასთან დაკავშირებით შეფასებები კეთდება მართლ გუნდში. აქცენტს აკეთებენ საქართველოს როგორც შუა დერეფნის როლზე და აცხადებენ, რომ აღნიშნული საინვესტიციო შეთანხმება კიდევ უფრო ნათლად აჩვენებს ქვეყნის გეოგრაფიულ მნიშვნელობას. შეთანხმებას არაბთა გაერთიანებულ საამიროებში პრემიერ-მინისტრის ვიზიტის ფარგლებში მოეწერა ხელი.
გეოგრაფიული მდებარეობა საქართველოში განაპირობებს ხვალინდელ დღეს სოფლიოსთვის. ვაჭრობის დარგში, ეკონომიკური ურთიერთობების დარგში გაერთიანებული არაბთა ემირატები სწორედაც მომავალზე ორიენტირებით აკეთებენ ამ დგავენ ამ ნაბიჯს. სერიოზული პოლიტიკური მნიშვნელობის ნაბიჯია, არა მხოლოდ ეკონომიკური, მაგრამ თავად გასაკვირველია პატარა ქვეყნისთვის, ჩვენი ბიუჯეტისთვის, აი ამ ხელა ინვესტიცია არის საგანგებოდ მნიშვნელოვანი. საქართველოს როგორც შუადერეფანი იძენს განსაკუთრებულ მნიშვნელობას. გარდა იმისა, რომ ეს 6 მილიარდი დოლარი არის უზარმაზარი პირდაპირ ინვესტიცია ჩვენი ქვეყნისთვის, ეს იქნება დამატებითი мотиваცია დანარჩენი ინვესტორებისთვისაც სოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან, რომ როდესაც ესეთი სერიოზული ჯგუფი შემოდის ამ ხელა ინვესტიციით საქართველოში, ესე იგი საქართველოს რა თქმა უნდა წარმოადგენს ძალიან სანდო პარტნიორს ინვესტიციებისთვის. აქ არის იდეალური პირობები, იდეალური საინვესტიციო გარემო. ცხადია, მნიშვნელოვანია ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების განვითარების ნაწილში და ასევე უფრო მეტად მნიშვნელოვანია საქართველოს ეკონომიკის გაჯანსაღების და გაზრდის ნაწილში. ეს იქნება პირდაპირ უცხოური ინვესტიცია 6 მილიარდის სახით. ესეთი მსხვილი ინვესტიცია ფაქტობრივად ალბათ შესაძლოა ითქვას, რომ 10 წლებზე მეტია არ განხორციელებულა საქართველოში და მსგავსი სახის ინვესტიციები ასევე მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ახასიათებს ზოგადად მიზიდვის ეფექტი. გამოცემა ბათუმელებისა და ნეტ გაზეთის დამფუძნებლის მზია ამაღლობელის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას ითხოვს აჭარაში მოქმედი სამი პოლიტიკური გაერთიანება. ძლიერი საქართველო გახარია საქართველოსთვის და ნაციონალური მოძრაობა. ისინი ერთობლივ განცხადებას ავრცელებენ, დაკავებული ჟურნალისტის მძიმე მდგომარეობაზე საუბრობენ და მიმართავენ საერთაშორისო ორგანიზაციებსა და დიპლომატიურ კორპუსს, მოხდინონ უფრო ეფექტური რეაგირება, რადგან ამ შემთხვევაში საქმე ეხება ადამიანის სიცოცხლეს. მზია ამაღლობელი მე-17 დღეა საპატიმროში შიმშილობს. აჭარაში მოქმედი პარტიები სოლიდარობას და მხარდაჭერას უცხადებთ მზია ამაღლობელს. გაზეთ ბათუმელებსა და ნეტ გაზეთის გუნდს. გვინდა ვუთხრათ, რომ ჩვენ არ მივატოვებთ და ვიბრძოლებთ მათი თავისუფლებისათვის ბოლომდე. მოვითხოვთ დაუყოვნებლივ გათავისუფლდეს მზია ამაღლობელი და გაიწიოს კვალიფიციური სამედიცინო დახმარება. მოუწოდეთ საქართველოში აკრედიტებულ საელჩოებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ადგილობრივ და საერთაშორისო მედია ორგანიზაციებს. მიეცეს სათანადო შეფასება და განხორციელდეს რეაგირება. არალეგიტიმური სტრუქტურები, რა თქმა უნდა, ვერანაირ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს. ერთადერთი გადაწყვეტილება, ვისაც შეუძლია მიიღოს, ეს არის ივანიშვილი. მასზე ზეწოლა შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ევროპარლამენტარებს, ამერიკის საელჩოს, ევროპული ქვეყნების საელჩოებს და ევროკომისიას, რათა დროულად იქნას მზია ამაღლობელი გათავისუფლებული პატიმრობიდან და ყველა პოლიტპატიმარი, თუმცა მზიას შემთხვევაში ის შიმშილობს და მისი სიცოცხლე საფრთხისქვეშა. ჩვენ მიმართავ საერთაშორისო ორგანიზაციებს, მეგობრებს, აუცილებლად ჩაერთონ ამ საკითხში, რასაც ქვია მზია ამაღლობელის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ეს დღევანდელი ხელისუფლება გასულია გარეთ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მზია ამაღლობელი არის უკანონო პატიმარი. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის მებაჟე ოფიცრებმა მსოფლიოს საბაჟო ორგანიზაციის ადმინისტრაციასთან ერთად საბაჟო საერთაშორისო დღე აღნიშნეს. საზეიმო ღონისძიება თბილისის გაფორმების ეკონომიკურ ზონაში გაიმართა. მებაჟე ოფიცრებს პროფესიული დღე მიულოცეს ფინანსთა მინისტრმა, შემოსავლების სამსახურის ხელმძღვანელმა და საბაჟო დეპარტამენტის უფროსმა. სამსახურეობრივი მოვალეობის ღირსეულად შესრულებისა და მჭიდრო თანამშრომლობისთვის მსოფლიოს საბაჟო ორგანიზაციის მიერ დაწესებული ღირსების სერტიფიკატები გადაეცა საბაჟო დეპარტამენტის 20 მებაჟე ოფიცერს. საბაჟო საერთაშორისო დღეს ულოცავ ჩემს კოლეგებს. ეს დღე აღინიშნება 180 წევრ ორგანიზაციაში. შესაბამისად საქართველოშიც ყოველწლიურად აღნიშნავთ ამ დღეს და გამორჩეულ მებაჟე ოფიცრებს, რომელმაც წლის განმავლობაში საუკეთესოდ გაართვეს თავის სამსახურებრივ მოვალეობას, გადაეცემა მსოფლიო საბაჟო ორგანიზაციის სერტიფიკატი. მინდა ყველა ჩემს კოლეგას მიულოცა საბაჟო საერთაშორისო დღე, ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო ეს ჯილდო. მინდა ვუსურვო მათ წარმატება.
კონკურსი დიადრომი უკვე მეცხრე ჩატარდა, რომლის ფარგლებშიც 5 გამარჯვებული სტარტაპ გუნდი გამოვლიდა. კონკურსის საპრიზო ფონდი 10,000 ლარს შეადგენდა. მეცხრე დიადრომის ძირითად თემებს წარმოადგენდა ციფრულ სივრცეში კომუნიკაციის გამარტივება, საგანმანათლებლო ეგრეთ წოდებული გეიმინგი, ყალბი ინფორმაციის თავდაცვა და ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა. კონკურსი ციფრული მედიის სფეროში სტარტაპების აღმოჩენას, მათი პროდუქტების დახვეწას, განვითარებასა და ბაზარზე ადგილის დამკვიდრებაში ხელშეწყობას ემსახურება. დასრულდა მეცხრე დიადრომი, სადაც გუნდებმა 5 დღის განმავლობაში გაიარეს ძალიან ინტენსიური გადამზადება. სხვა საკითხებში იდეის ვალიდაცია, იურიდიული საკითხები, ფინანსური საკითხები, ინვესტორებთან მოლაპარაკება. პირველი შემთხვევა, როდესაც მსგავს აქსელერატორში ვიღებ მონაწილეობას, ყველაფერი ძალიან ახალი იყო და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ერთი იდეით მოვედით და იმდენი სხვადასხვა მიმართულება მიიღო ამ ყველაფერმა, რომ საბოლოო ჯამში ძალიან დივერსიფიცირებული პროდუქტი გამოგვდის. ბაღდათის მაღალმთიან სოფელ ხანის საბავშვო ბაღის აღმზრდელებმა და პედაგოგებმა სასწავლო პროცესი ახალ სრულად რეაბილიტირებულ შენობაში განაახლეს. ხანის საბავშვო ბაღი 30-მდე აღსაზრდელისთვისაა გათვლილი და იგი ყველა შესაბამის სტანდარტს აკმაყოფილებს. შენობა ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის და აღჭურვილია სააღმზრდელო და სასწავლო პროცესისთვის საჭირო ინვენტარით. განახლებული ბაღი იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა ლევან ზალკალიანმა და ბაღდათის მუნიციპალიტეტის მერმა კახა ემრუქიძემ დაათვალიერეს. მაღალმთიანი სტატუსის მქონე სოფელ ხანში სრულად რეაბილიტირებული ბაღი დავათვალიერეთ, რომელიც 25 მოსწავლეზეა გათვლილი. იგი აღჭურვილია თანამედროვე ინვენტარით და სრულად აკმაყოფილებს სტანდარტებს. ბაღდათის მუნიციპალიტეტში ბოლო 4 თვის მანძილზე მეორე საბავშვო ბაღი გავხსნით. პირველი გახდათ სოფელ წყალთაშუაში 50 ბავშვი გათვლილი. ეს გახდათ სოფელი ხანი მაღალმთიანი სტატუსის მქონე და დღეიდან ახალ რეაბილიტირებული საბავშვო ბაღი მოემსახურება ჩვენს პატარებს.